თქვენ ყოფით ჩემს YouTube არს და გლითერ ლირაზე. დღესთვის იქნება ვიდეო, განახებთ ჩემს ბრელოქს რაღაც, ბლოკნოტს. დავიწყოთ. ჯერ პირველი იქნება ეს როლი, რომელიც მამაჩემმა მიიყიდა ჩემი დაბადების დღის წინ. დღეს, წინის დღეს, წინ დღეს რა. მოდის ესეთი ნახატი, რომელიც არის გაერთიანებული დღე და ღამე. შემდეგი აქეთ არაფერი. ხო, არაფერი ხახნა. მოდის ეს 2022 წლის მთავარი ნახატი. აქეთ ჩემი დის დაბადების დღე იყო ზაფხულში ჩემი დაბადების დღესთან ერთად. ამიტომაც happy birthday მიულოცე ესე ჩემ ბლოკნოტში, რატომ მიულოცე არ ვიცი, მაგრამ მიულოცე. ჩემი თავი და აქეთ ჩემი დის ნახატი ოღონდ არ შემიშენთ. ხახნა ეს პირი რატო გონია ყველას? ეს არის უბრალოდ რგოლი უნდა გააკეთო და მერე უფრო კარგად გამოგდის თავი. ლილი, რამე სხვა ეტყობდით? არაფერს. კარგი. არ უნდა ამას აქ. შემდეგი ესეთი ვიღაც ნახატი, ენო, ეს არ ვიცი ვინ არის, ოღონდ მართლა. მართლა არ ვიცი ვინ არის. ვაგდალებთ, აქეთ არის საშინო დავალება. აქ რატო წერდი, ოღონდ არ ვიცი. მაქვს სხვა რეული პატარა ბლოკნოტები, რომელშიც შემიძლია ჩავიწერო, მაგრამ რავი, აქ დავწერე რამოდენიმეჯერ. შემდეგი ესეთი პატარა თევზები. აქ უფრო გათვლილია ნახატები. შემდეგი, მოდი ესეთი BTS-ის გოგონა. გოგონა არ ვიცი BTS-ის რატო არის და ეს არის მუსიკის რაღაც დავალება. აქეთ საშინაო დავალება და ეს არის პეპი გრძელი წინა. ჩათვალეთ ეს. მე ამას ვუწოდებ, თქვენც გინდათ ის ჩათვალეთ. ვაივე. შემდეგი ესეთი ორი გოგონა, რომელსაც აქვს, რომელიც არის ერთი და ნახევრად თეთრები არ აქვს და ერთს საერთოდ პირი არ აქვს და არც ცხვირი აქვს, სუნთქავენ, ესე იგი ჯანგბადიც აქვთ. შემდეგი ესეთი პატარა დოქი და ესეთი პატარა გოგონა, რომელიც არის ჩრდილებით გაკეთებული. შემდეგ ვიღაც გოგონა და კურომი. აუ, რა მაგარი რაღაც მოდის. შემდეგი ესეთი ნახატები კურომის და აქეთ ჩემ ადამ დამიხატა პატარა ყვავილი, როგორც მე ვარ. შემდეგი ყველაზე მაგარი და იმედი არავინ არ დამაკოპირებს, რადგან ვიდეოში გამოვაჩენ. აი ესეც ასე, რა დამეკრო? სტიკერი. აქ მაქვს კურომის აი ყველაფერი რაც ფურცლით მაქვს გაკეთებული, ყველაფერი აი აქ მაქვს. აი ყველაფერი ვაფშე, აი ყველაფერი და აქ არის ესეთი კურომი რა, მორთული რა, აი ვიცოდე რა, ხო, აი მართლა არავისგან არ დამიკოპირებია, უბრალოდ მოვიფიქრე მე თვითონ. რამდენი რამეა? დავიწყოთ. სკვეში, რომელიც გაფუჭებულია ნახევრად. მოდი ეს თანთანობით ჩავალაგოთ, რომ თორე მაგარი დრო არ მაქვს. შემდეგი გავაგრძელეთ. ესე იგი მეორე ჩემ მე დავხატე, ჩემ ადამ გამიფერა და ესეც შემდეგი, აი მე აღარ იტევა. აი ესეც ასე. მერე გავაგრძელეთ. ისევ იგივე ოღონდ ეს უფრო შავი ეს შავი იყო და ფლომასტერით გაფერდებული. გავაგრძელეთ. ეს არ მინდა. მაქვს გაფერდებული და გამოჭრილი. ესენი დახატულია, არ იყო გამოჭრილი და უბრალოდ ფურცელზე იყო. ეს უბრალოდ ფურცელზე არის დახატული, თამახის ფურცელზე, მაგრამ არის სხვანაირი. ო, ესე ყველაზე კარგი, ეს არის გასაფერადებელი ხალხნო. არცელი გასაფერადებელი მაქვს. და სულ ახალი რამოდენიმე დღის კვირის წინ, დღის წინ არა, კვირის წინ გავაკეთე. ესეთი კურომია გამოჭრილი და მე თვითონ გავაფერდე, მე თვითონ დავხატე. და უფრო მეტი შესაძლებლობებით, იმიტომ რომ უფრო კარგია. ჩემი აზრით ყველასთან შედარებით. შემდეგი ესე ვართ მე და ჩემი უსაუგეცო მეგობარი, რომელმაც მოჩქვა ესეთი საყვარელი ბეჭედი. მყავს კიდე ერთი საუკეთესო მეგობარი, ვინც დამეხმარება ამ ვიდეოს გაკეთებაში. აქეთ მოდის ბუნების საკონტროლო რა ტესტი. მე ესე. შემდეგი მე და ჩემი საუკეთესო მეგობარი ისევ. აქეთ რა წერია? ეს ჩემ ადამ წერა. აქეთ მე მარტო და აქეთ მე და ჩემი საუკეთესო მეგობარი. აქეთ არაფერი ხალხო რო დაიჯეროთ. აქეთ სტიკერები, ძალიან ბევრი სტიკერებია. აქეთ rainbow, ანუ როგორ თქვა ქართულად ცისარტყელა და აქეთ მელის კუდი. კიდე ხატია რამე? всё, მორჩა. ესეც ასე პირველ ბლოკნოტს მოვარჩინე. გადავიდეთ მეორე ბლოკნოტზე, რომელიც არის ყველაზე პირველი ჩემი ბლოკნოტებში. მე შევდივარ რა თელში ყველაზე მეტი ბლოკნოტი მაქვს მე. კარგით დავიწყოთ. პირველივე კარგით იწყება. კაცრავად რა ხდება? ეს რა არის? მეგობრებო, ჩემი და შემოგვემატა უბრალოდ მეცადინეებს ახლა და ხმებს არ ჩაიგებს. ნუ რა თქმა უნდა არ შეგვაწუხებს. მოდი გავაკრძალოთ. უბრალოდ ეს რა მომივიდა ხალხო? კარგი, არა უშუალოდ ესე გავაკრძალოთ. დავიწყეთ. ესეთებია, ბოლო და წინა გვერდები. ეხლა დავხუროთ. ნუ მეთქი. ერთი წუთით დაგებრუნდე. გავაკრძალოთ. მანც ესე დათვი, რომელიც გავაკეთე 24-ით. როგორ თქვა, 6 არის, 6 4 6 არის. იგივე 24. გავაკრძალეთ. მოდის ესეთი არ ვიცი, ამას რა ქვია, ჩემო დამიცეს. არა არ ვკითხავ, აი ეს. ისა? აი აღარ გვაინტერესებს. Wednesday, რომელიც აშენელება ჩემი აზრით, თქვენ როგორ გინდათ ისე მიიღეთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძველი. აქ არაფერი არ ხატია. არც წერია, განახებთ. არაფერი არ წერია, არ ხატია. შემდეგი მოდის ჩემი მეგობარი, რომელიც ზუსტად ეგეთი არაა, სადაც თუდად ხატავდი ხოლმე ხანდახან. მაგრამ არა უშავს. ესეთი იუთუბერი ბიჭი და ესეთი იუთუბერი გოგო. შემდეგი მოდის ესეთ რაღაც ტექსტი, რომელსაც არ დაგიკითხავთ, რა თქმა უნდა. ესეთი სტიკერს დაჩეკოპა, აი ალბათ ყველას გავგია. ჩემი ძმა, რომელიც ძალიან საშინელად იქცევა. და რა თქმა უნდა არ შემოუშვებთ. კარგით, ხალხო, ძალიან კარგი ბავშვია. უბრალოდ ძალიან ცუდად იქცევა. შემდეგი ესეთი გოგონა, აი ეგ წესივად ნახატავი. აი ეგ საშინელება. აქეთ გოგონა ისევ ძალიან ლამაზი. შემდეგ ესეთი კატა, რომელიც საშინელად არ მომწონს. აქეთ გოგონა დავხატე და ეგეთ წავშალ, იმიტომ რომ საშინელად არ მომწონდა. ესეთი ჟოზე, ალბათ იცის ხოლმე, ესეთი ტოკა-მოკას ვიღაცები და ეს საშინელებაა ხალხო. შემდეგ ესეთი გოგონები, რომელიც საშინელებებია. შემდეგ ეს სპანჯბობი, რომელიც საშინელებაა. ესეთი რაღაცა კანი, რა ვიცი რა ქვია ამას, არ ვიცი რა მართლა. ესეთი ჩემ ადამ დამიხატა, ეს მე დავხატე, რომელმაც შემიწერა რომ ერთი ხუთი რა ქვია, ფურცელი, აი ესა ნაძვიხე დახატოს, ვცდილობ და ჩემბური ნაძვიხე. უსაშინესობაა. შემდეგ ესეთი გოგონა და მოვდივარ ბოლოსკენ. ისევ ესეთი, ეს უკვე გითხარით. აქეთ ესეთი სახლი, აქეთ ესეთი კატა, რომელიც ჩემ ადამ თხოვა როგორ გამეხატა. ერთად, შემდეგ ესეთი შიტი, რომელიც ხეზე ზის და მე არ მომწონს საშინელად. შემდეგ ესეთი ნაყინივით, რომელიც ისეთი არა, ანუ ისე რა არის, რომელმაც შეიჭირა ერთი ხუთი ისა რა ქვია, ფურცელი. აქეთ ესეთი თვალი, რომელმაც შეიჭირა რა ვინც რამდენი ცალი. ამუშავოთ ორივეგან. ლილეს პლუს კატა პლუს ბ, აღარ ს. და ტ. შემდეგი, ძალიან მაგარი ნახატები მოდის ახლა. ესე იგი დოქი და ესეთი რაღაცა, არ ვიცი ამას რა ქვია. აი ნახეთ რა ლამაზი ნახატებია ხალხო. აი განახებთ ახლა ბოლოში. შემდეგ ესეთი ისენი ცოტა ეგ რაღაცნაირი მოვიდა. ესეთი ადამიანის თავი და ესეთი დოქი, რომელიც ცოტა უფრო დახრილია. კურომის გოგონა. გავაგრძელოთ. ესეთი გოგოს თავი და ესეთი გოგონა. და მოვრჩით. ხო და ესეც იგივე, რომელიც პირველივე ბლოკნოტში პირველივე ადგილას შემხვდა პირველი ფურცელზე და ესეთი ჟირაფი. ნუ ესეთი გამოვიდა ჩვენი ერთი ვიდეო, კიდევ ერთხელ დედამიწერთ კომენტარებში თუ რას ეხირავთ შემდეგში, გამომიწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეო და ნახვამდის, მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს.